აბა ძალიან საინტერესო რანკინგი, ცხოვრების მიღწევები. აბა მოდით ერთად ვნახოთ. ყველაზე პირველი იქნება, რა თქმა უნდა, ძალიან მაგარი ცხოვრების მიღწევა. იცხოვრო 100 წლამდე. ნუ, რა თქმა უნდა, კარგია, მაგრამ მაინც და მაინც ვერ ვეტყვი, რომ პირველ ადგილზე დავაყენებ მეოთხეზე. Go skydiving. აი ძალიან მინდა ეს, მინდა ძალიან, იმედია როდისმე ავასრულებ. Own yacht. შენი ქართულად არ ვიცი ამას რა ქვია, იახტა რო გქონდეს, ნუ ძალიან მაგარი მიღწევა, კი ბატონო, კი. მილიონერი რო გახდე, ძალიან კარგი მიღწევა, რა თქმა უნდა. Achieve enlightenment, არ ვიცი რას ნიშნავს. იმიტომ მიათეზე, არ ვიცი მართლა. Iron Man. ანუ რაღაცა მოიგო, კი, ნუ რატომაც არა. შემდეგ climb Mount Everest. აი არასოდეს არ მესმოდა რატო უნდათ ხალხს რომ ავიდნენ სადღაც ზემოთ, ავა და რა მაგით. აი რა იქნება? არასოდეს არ მესმოდა რა მიღწევა ეგ და რა თუნდათ ხალხს და აი საერთოდ. Movie star, კინო ვარსკვლავი რო გახდე. კი, მე მგონი ძალიან მაგარი მიღწევა. Own mansion, ანუ შენი ესეთი დიდი სასახლე რო გქონდეს, რა თქმა უნდა ძალიან მაგარია და პირველზე დავაყენებდი ცოტა ვიჩქარე. Have grand kids, ანუ შვილები რო გყავდეს. ესეც ძალიან მაგარი მიღწევა და ვთვლი რომ მართლა ძალიან კარგია. ბევრი ლაიქები და კომენტარები მეგობრებო, გამომიწერეთ 500 ლაიქი და რა თქმა უნდა მეორე ნაწილი იქნება აუცილებლად დროებით.